და რა იყო მთავარი ქვეყნის მასშტაბით დღის ახალი ამბებით თბილისის სტუდია შემოგვიერთდება. Ქართული ოცნება მოითხოვს, რომ სამართლიანმა არჩევნებმა კიდევ ერთი შეცდომა აღიაროს. ირაკლი კობახიძე ორგანიზაციის ხელმძღვანელისგან ითხოვს უმოკლეს ვადებში წარმოადგინოს საარჩევნო უბნების იმ 8%-ის ჩამონათვალი, სადაც ისვედის მტკიცებით ბიულეტენების სიჭარბე გამოვლინდა. წინააღმდეგ შემთხვევაში კობახიძის თქმითვე ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ბოდიში უნდა მოიხადოს. Კითხვის საპასუხო თუ საიდან იცოდა ოფიციალურად ფაქტის გაცხადებამდე მან პივიტის უზუსტობის შესახებ კობახიძე ამბობს, რომ პირადად გააკეთა შედეგების მარტივი არითმეტიკული ანალიზი, საიდანაც დაასკვნა, რომ უხეში ხარვეზი ფიქსირდებოდა. სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელისგან მოვითხოვთ, უმოკლეს ვადებში წარმოადგინოს იმ საარჩევნო უბნების 8%-ის ჩამონათვალი, სადაც მათი მტკიცებით ბიულეტენების სიჭარბე გამოვლინდა. Წინააღმდეგ შემთხვევაში ორგანიზაციის ხელმძღვანელმა უნდა აღიაროს კიდევ ერთი უხეში ხარვეზი და ბოდიში მოუხადოს ქართულ საზოგადოებასა და საერთაშორისო პარტნიორებს უხეშად მცდარი ინფორმაციის გავრცელებისა და რადიკალური ოპოზიციის რევოლუციური სცენარის ხელშეწყობისთვის. ეჭვი გაბარებათ იმაში, რომ მე ვიცი არითმეტიკა. Განსხვავებით ელენე ნეჟარაძისგან. Არითმეტიკული გაანგარიშებით დავადგენე ის, რომ პივეტიში იყო უხეში ხარვეზი. Რატომ? იმიტომ, რომ ყველა პარტიას ჰქონდა დამჯდარი მინუსი. Რაც ხაბარია. ზოგადად არ გვაქვს ბოდიში მოსახდელი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი სტანდარტი გამჭვირვალობის და ობიექტურობის. Ამბობს სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი მედიასთან საუბრისას. ელენე ნიჟერაძის განმარტებით ქართული ოცნება ცდილობს არასწორი აქცენტები დასვას და მთელი ყურადღება გადაიტანოს ცირეთ ცდომილებაზე, რომელიც პროგრამაში გამოვლინდა. პრობლემაა ის, რომ საჩივრების განხილვა არ მოხდა, რომ კარუსელებს ჰქონდა ადგილი, რაც პირდაპირ არჩევნების გაყალბებაზე მიუთითებს და ეს არ არის ტექნიკური შეცდომა. აღნიშნავს იგი. ის მსგავსად ოპოზიციური პარტიების შეფასებით გამოვლენილი ხარვეზი არ ცვლის ფაქტს, რომ არჩევნები გაყალბდა. მათი განმარტებით უბნების 8%-ზე დისბალანსის არსებობა და არჩევნების დღეს დაფიქსირებული ხარვეზები არჩევნების შედეგებს კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. ისვედის მიერ პარალელური დათვლის შედეგების კორექტირება 1-2%-ით რეალობას არ ცვლის და ესიც ის ძალიან კარგად ხელისუფლება. ისვედმა სადმე თქვა, რომ მოსყიდვა ძალადობა კარუსელი მათ შორის დამკვირვებლებს ეზეწოლა არ მომხდარა? არა. ესენი არ დაუკორექტირებია ისვეთს. ისვეთმა დააკორექტირა ციფრი, რომელიც კიდევ ერთხელ ასახავს მხოლოდ და მხოლოდ ოქმების შეჯამების შედეგს. ისვეთის ორგანიზაცია, რომელმაც თქვა, რომ ასეთი ცუდი არჩევნები წლებია საქართველოში არ ჩატარებულა. Ამიტომ ეს რეალობა ვინმემ დააკორექტირა? არა. ამიტომ უცდილობს ახლა ქართული ოცნება, რომ აიღოს სპილოს მხოლოდ ერთი ნაწილი კუდი ამ შემთხვევაში და შემოგვასახოს ის სპილო. სამართლიანმა არჩევნებმა 11 დეკემბერს განაცხადა, რომ შიდა აუდიტის შედეგად საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებული ხმების გამოსათვლელ ფორმულაში ხარვეზი გამოვლინდა. კერძოდ საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებულ ხმებთან ერთად დაითვალეს ბათილი ბიულეტენებიც. გასწორების შედეგად კი საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებული ხმების პროცენტული რაოდენობა შეიცვალა. თუმცა ორგანიზაციის განმარტებითვე სხვაობა მიღებული მანდატების რაოდენობაზე გავლენას არ ახდენს. Paralleluri დათვლის თავდაპირველი შედეგით ქართულ ოცნებას ხმების 45.8% ჰქონდა, კორექტირების შედეგად კი ეს რიცხვი 47.6%-ამდე გაიზარდა. Razia დამოკიდებული მთავრობის მიერ დაწესებული რეგულაციების 24 დეკემბერს მოხსნა. Რამდენი ბიზნეს ობიექტი დაჯარიმდა შეზღუდვების დარღვევის გამო. Როგორი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობაა ქვეყანაში და რამ განსაზღვრა დღევანდელი სტატისტიკა? Რა არ უნდა გამოგჩეთ 14 დეკემბრის საკოორდინაციო საბჭოს სხდომიდან? დღეს საქართველოში კორონავირუსის 1327 ახალი შემთხვევა დადასტურდა. გუშინდელ დღესთან შედარებით კი თბილისში ინფიცირების მაჩვენებელი ორჯერ შემცირდა. საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ ახალი შემთხვევების ახალი რაოდენობა გარკვეულწილად უკავშირდება შაბათკვირას ტესტირების დაბალ ინტენსივობას. თუმცა ისიც დაამატა, რომ გარკვეული ნიშნები სიტუაციის სტაბილიზაციის აღინიშნება. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორი კი ამბობს, რომ COVID-19 ინფიცირების პიკმა გადაიარა, თუმცა მისივე თქმით თვითდამშვიდების საფუძველი ჯერ მაინც არ არის. გარკვეული ნიშნები სიტუაციის სტაბილიზაციის აღინიშნება. განსაკუთრებით მინდა აღნიშნო სტაბილიზაციის სურათი აჭარის რეგიონისთვის. რა თქმა უნდა, უნდა დავაკვირდეთ ჩვენ ამ ტენდენციას კიდევ ერთი კვირის განმავლობაში, ვიდრე საბოლოო მყარი დასკვნა გვექნება იმ შესახებ, თუ რა მიმართულებით მიდის ეპიდემიის მიმდინარეობა, როგორც რეგიონების დონეზე, ასევე ქვეყანაში. ისე არ გავიგოთ ახლა, რომ ჩვენ უცბად გავაკეთეთ ნახტომი ქვემოთ 2700-დან 3100-დან 4000-დან უცბად 1327-ზე.
ეს არის კვირას შედარებით შემცირებული ტესტირებულთა რაოდენობის ფონზე. დღესვე ამირან გამყრელიძემ თქვა, რომ შემდეგ ორ კვირაში მოსალოდნელია სიკვდილიანობის მაჩვენებლის ზრდა. მომავალი ორი კვირა პირდაპირ გეუბნებით, რომ გვექნება გაზრდა სიკვდილიანობის მაჩვენებლის, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების არიან კრიტიკულ მდგომარეობაში, დაახლოებით 400-მდე ხელოვნურ ვენტილაციაზე. ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ სიკვდილიანობის ზრდა, რომელიც მოსალოდნელი იყო, რომ სიკვდილიანობა როგორც წესი დაახლოებით ორი კვირით, სამი კვირით ინაცვლებს, როცა იზრდება ხოლმე ინფიცირების მაჩვენებელი. ამირან გამყრელიძემ გრიპის სეზონთან დაკავშირებითაც ისაუბრა და აღნიშნა, რომ შესაძლოა პროცესმა წელს შაშანდელთან შედარებით რბილად ჩაიაროს. მისივე თქმით, რისკ ჯგუფებს ტაქსისტებიც დაემატა, რადგან ისინი ახლო შეხებაში არიან მოქალაქეებთან. ასევე მისივე ინფორმაციით, რის ჯგუფებს დაემატა სკოლის მოსწავლეებიც. მოიხსნება თუ არა 24 დეკემბერს შეზღუდვები. ეს ამ კვირის ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზეა დამოკიდებული. თამარ გაბუნიას თქმით, გადაწყვეტილებას კვირის ბოლოს მიიღებენ. ერთი კვირა უნდა დავაკვირდეთ, ანუ ეს ერთი კვირა არის ჩვენთვის ეპიდემიოლოგიურად განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომ დავრწმუნდეთ რეალურად ის ტენდენცია, რომელიც უკვე არის სტაბილიზაციის, შენარჩუნდება ამდენად, ამის მიხედვით მიიღება შემდეგ გადაწყვეტილებები უკვე სხვა დანარჩენ ქვედებებთან. ანუ ციფრები, რასაც გვეტყვის, ამის მიხედვით იქნება მიღებული გადაწყვეტილება. დღეს ცოტა ნაადრევი ამაზე საუბარი. 28 ნოემბრიდან 13 დეკემბრამდე პერიოდში სულ 31000-ზე მეტი ობიექტი შემოწმდა, მათგან 6018 საქმიანობა შეუჩერდა, ხოლო 27 დაჯარიმდა. შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსმა ბრიფინგზე ორი კვირის სტატისტიკა წარადგინა. 12-13 დეკემბერს სულ ზედამხედველობა განხორციელდა 382 ობიექტზე, რომელთაგან 268 ობიექტის შემთხვევაში განხორციელდა ზეპირსიტ პირთო წერილობითი გაფრთხილება, 72 ობიექტს 72 ობიექტის შემთხვევაში განხორციელდა მისი დეტალური შესწავლა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი პროტოკოლის მიხედვით და დადგინდა, რომ შესაბამისობაში აბსოლუტურად პროტოკოლით გათვალისწინებულ მოთხოვნებთან. მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვების გამო ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები რამდენიმე მოთხოვნით მიმართავდნენ მთავრობას. ერთ-ერთი სფეროში დასაქმებული პერსონალის ანაზღაურების 50%-ით მომატება იყო, თუმცა ეს მოთხოვნა მთავრობას ჯერჯერობით არ დაუკმაყოფილებია. საიჯარო ხელშეკრულებების კომუნალური გადასახადების შემოქმედებითი თანამშრომლების ჰონორარებისა და გაზაფხულზე სწრაფი ტესტირებების აპარატების სუბსიდირება. საკლუბო სცენისა და ელექტრონული მუსიკის ინდუსტრიის წარმომადგენლებმა დღეს 4-პუნქტიანი გეგმა წარადგინეს და ერთობლივი განცხადება გააკეთეს. კლუბები და ფესტივალები მხოლოდ გართობა არ არის, მის უკან ბევრი ადამიანი მუშაობს, რომელსაც დახმარება სჭირდება, ამბობს საქართველოს კულტურისა და შემოქმედებითი ინდუსტრიის ასოციაციის წარმომადგენელი. მაისიდან დაწყებული ყველა იჭარებს ეს ბიზნესები, მათი მფლობელების საშუალებით ხიდიან ყველაფერს, რაც ხლების განმავლობაში აგროვებს. რო გახვიდეთ DJ მარკეტის საერთოდ ყველაფერი იყიდება, ყველაფერს ხიდის უკვე, იმიტომ რომ სხვანაირად აღარ აქვს საშუალება, რომ შეინარჩუნონ სივრცე. თუ მოხდა და რომელიმე ბიზნესმა დაკარგა სივრცე, უკვე ხდება შემდეგ მათი პერსონალური ბინების და სახლების ჩამორთმევა, იმიტომ რომ ყველა მათი სესხი კერძო ბინებით არის გამყარებული ბანკებში. იანვრიდან შეიძლება ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდეთ, როდესაც რომელიმე კლუბი დაკარგავს იჯარას და ამავე დროს ამ კლუბის მფლობელები დაკარგავენ თავიანთ ბინებს და ეს შეიძლება საკმაოდ მასიური იყოს. განცხადების შესახებ ბრიფინგზე შეკითხვა შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროს დაუსვეს. ბექაფერაძემ თქვა, რომ დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვს, თუმცა მისივე თქმით, ბიზნესთან კომუნიკაციის პრობლემა არ არსებობს. როგორც იცით, ეს არ მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოში არის მსგავსი ტიპის გასართობი დაწესებულებების შეზღუდვები. სამწუხაროდ ჩვენ გვისმის, რომ ეს არის და უკავშირდება ძალიან დიდ სირთულეებს, თუმცა ეპიდ სიტუაციიდან გამომდინარე ჩვენ ხედავთ, რომ მეტი საშუალება ფიზიკურად არ აქვს საკოორდინაციო საბჭოს ამ ეტაპზე. ამიტომ ბუნებრივია, ჩვენ ბიზნესთან მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს, არაერთი შეხვედრა მათთან ბიზნეს ომბუდსმენის ჩართულობით, შესაბამის პირების ჩართულობით უკვე განხორციელდა. დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით მე სამწუხაროდ ინფორმაცია არ მაქვს, თუმცა მსაუბრა ზოგადად სახელმწიფო მხრიდან მინდა დაგიტესტოთ და ბიზნესთან საკმაოდ ეფექტური და ყოველდღიური კომუნიკაცია გვაქვს. პანდემიის პირობებში დაწესებული შეზღუდვების გამო სფერო დაახლოებით 10 თვეა დაკეტილია.
საქართველოს მთავრობა 2021 წლის თებერვლიდან ავიამიმოსვლაზე დაწესებული ყველა შეზღუდვის გაუქმებას გეგმავს. ამის შესახებ საქართველოს ეკონომიკის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა 2020 წლის განმავლობაში გაწეული საქმიანობის შესახებ ანგარიშის პრეზენტაციაზე განაცხადა. ნათია თურნავას განმარტებით პანდემიის მიუხედავად ეკონომიკის სამინისტროს მიერ განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტები არ შეფერხებულა, მათ შორის არც აეროპორტების გაფართოვების პროექტი. Ვენ გეგმავთ, რომ უკვე თებერვლიდან პრაქტიკულად დავაუქმნოთ ყველა შეზღუდვა საერთაშორისო ფრენებზე და ეს განახლებული ინფრასტრუქტურა უმასპინძლებს ჩვენ სტუმრებს და ასევე მოემსახურება საქართველოს მოქალაქეებს. საქართველოში ფრენები თითქმის 9 თვეა შეწყვეტილია გამონაკლისების სახით. მთავრობის დადგენილებით ავიამიმოსვლა მხოლოდ რამდენიმე მიმართულებით არის შესაძლებელი. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. ოფიციალური წარმომადგენლობის თქმით, ამერიკის შეერთებულ შტატებში ორშაბათიდან Pfizer ბიოტეხის კორონავირუსის ვაქცინის მიღება დაიწყება. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. ოფიციალური ინფორმაციით, ამ კვირაში თეთრი სახლის ზოგიერთ თანამშრომლებს ვაქცინა გაუკეთდებათ. კვირას კი პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თქვა, რომ ადრეული ვაქცინაცია მხოლოდ კონკრეტულ შემთხვევაში იქნება შემოთავაზებული. ასევე საწყის ეტაპზე ვაქცინა ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებს, ხანდაზმულთა სახლების თანამშრომლებს და მცხოვრებლებს გაუკეთდებათ. Pfizer-ი აცხადებს, რომ მათ ვაქცინას კორონავირუსის წინააღმდეგ 95%-იანი ეფექტურობა აქვს. 11 დეკემბერს ამერიკის შეერთებული შტატების მარეგულირებელმა ორგანომ იგი უსაფრთხოდ მიიჩნია. ვაქცინის პირველი 3 მილიონი დოზა ამჟამად გადანაწილებულია ამერიკის შეერთებული შტატების ათობით ადგილზე 50 შტატში.